წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის მსოფლიო დღე 8 მაისს აღინიშნება, 8 მაისს წითელი ჯვრის და ნახევარმთვარის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით სხვადასხვა ღონისძიებები იმართება, მოეწყო პირველადი დახმარების მასტერკლასები, ბავშვთა ფსიქოლოგიური თამაშები და ასევე მსურველებს შესაძლებლობა ჰქონდათ წითელი ჯვრის საქმიანობის ამსახველი ფოტოგამოფენას დაეთვალიერებინათ. ღონისძიების ფარგლებში ქართველი და უკრაინელი მოზარდების მიერ დამზადებული ტკბილეულიც გაიყიდა. ციულად წელსაც გვაქვს ახალი ინიციატივა, ვიწყებთ ფონდების მოძიებას, იძულებით გადაადგილებულ ბავშვთა მხარდასაჭერად გუშინ აქციის ფარგლებში უკრაინელმა და ქართველმა ბავშვებმა ერთდროულად დაამზადეს წითელი ჯვრის მაფინები, რომელთა გაყიდვითაც შემოსული თანხა დაედება საფუძვლად სწორედ ამ ინიციატივის დაწყებას და ეს ინიციატივა მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. ძალიან მიხარია, რომ ისრაელი საქართველოს წითელ ჯვართან მრავალი წელია თანამშრომლობს. ჩვენ თანამშრომლობდით კოვიდის დროს. წითელი ჯვარი საქართველოს საშუალებით შევძელით ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება მათთვის, ვისაც ეს სჭირდებოდა. უკვე ვსაუბრობთ მომავალი თანამშრომლობის შესახებ, რათა განვაგრძოთ ეს მნიშვნელოვანი კავშირი. მოხარული ვართ, რომ შეგვიძლია დახმარება გავუწიოთ წითელი ჯვარის საქართველოს, განახორციელოს ეს მნიშვნელოვანი მისია.